დღეს გოგი ალექსი მესხიშვილზე გიამბობთ, მაგრამ არა როგორც განსაკუთრებულ ხელოვანზე, არა სცენოგრაფზე ან კინოს მხატვარზე, არა მის უამრავ ჯილდოსა და საოცარ ნამუშევრებზე, რომელთაგან სერგო ფარაჯანოვის ფილმის აშუყარებისა და უამრავი თეატრალური დადგმის მხატვრობის ხსენებაც იკმარებდა. დღეს გოგი ალექსი მესხიშვილის მოწაფეები საუბრებენ მის სკოლასა და მენტორობაზე, ამ სკოლის მიზანსა და წარმატებებზე. Gogis, ეხლა შეიძლება მას ასე მიმართავენ მისი სკოლის ახალგაზრდები. Gogis, ანუ ალექსი მესხიშვილს, გოგი ალექსი მესხიშვილს ბევრი მოწაფე და მიმდევარი ჰყავს, თუმცა სამხატვრო აკადემიაში არასოდეს უმუშავია. Სანამ ამერიკაში წავიდოდი, ესე ყავდა მოწაფეები, რომლებიც მოდიოდნენ კონსულტაციებს მეტარებდნენ. აკადემიაში არასოდეს არ მიმუშავია. Მაგრამ მე ამერიკაში რო წავედი, მოვხდი ერთ-ერთ საუკეთესო უნივერსიტეტში, დარტმუთ კოლეჯი ქვია, სადაც მუშაობდი 20 წელი, ვასწავლით იქ სცენოგრაფიას, სპექტაკლებს ვაკეთებდი სტუდენტებთან ერთად და სტუდენტები ჩემთან ერთად მუშაობდნენ და ასე შემდეგ. 2003 წელს მივიღე საუკეთესო პედაგოგის წოდება იქ, 14 წელს დავარსე სკოლა აქ. Scolas, რომელიც გოგი მესხიშვილმა დაარსა, ასე ქვია, გოგი ალექსი მესხიშვილის თანამედროვე დიზაინის სკოლა. Ამ სკოლის პროექტმა The Box, ყუთი, პრაღის წლევანდელ კვადრიენალეზე გაიმარჯვა. Სტუდენტურ პავილიონში გამართულმა ყუთებისა და ძაფების საოცარმა თავგადასავალმა აიღო პრიზი წარმოსახვითი შემოქმედებითი გუნდური სამუშაოსთვის. Ეს პროექტი საქართველოს კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტროს მხარდაჭერით განხორციელდა. Proiectul ხემძღვანელი ცხადია გოგი ალექსი მესხიშვილი გახდა, კურატორი ქეთევან შავგულიძე, პროექტის მენეჯერი ვახტანგ მატარაძე, მხატვრები კი დიზაინის სკოლის წევრები აჩიკო შამახია, ეკატერინე კატოგელაშვილი, ელენე რუხაძე, ქეთევან გუნია, მარიამ ხარაიშვილი, თათია მოდებაძე, ქეთევან ნიკოლაძე და გიორგი გორგიაშვილი. Ეს უდაო დიდი წარმატება. Ეს ვთვლობ ამ ჩემ სკოლაში, რომ მაქსიმალურად მივცეთ უმაღლესი პროფესიონალური ცოდნა, იმიტომ რომ ვეურები, რომ აქ რო შემოხვალ, დაივიწყეთ, რომ სადღაც სწავლობდით, დაივიწყეთ, რომ აქ ჩემი წესებია, ჩემი კანონებია და ზოგჯერ მომიწია სტუდენტების გაშვება. Იმიტომ რომ ნიჭი ერთია, მაგრამ როცა მოდის ახალგაზრდა, იმან თავის შესაძლებლობა არ იცის. ეს მარტო შრომით შეიძლება იყო შენ თავში, რა გინდა, როგორ გინდა და ამაზე დავმუშავ. ჩვენ უფასო გვაქვს სწავლა, რაც მე მგონი მსოფლიოში არსად არ არის და ამის გარდა ნიშნებს არ წერმე. Იმიტომ რომ ნიშნების დევნა და დიპლომზე ხარ ჩემი. Როცა დავიწყე იქ მუშაობა ამერიკაში და ძალიან სერიოზულ უნივერსიტეტში, იქ ჩემი დიპლომი არ უკითხიათ, ბაჩვენია, აი პორტფოლიო, ისე გამკეთებელი ხარ და მე ბევრი მქონდა უკვე გაკეთებული. არავის არ აინტერესებს არ ჩემი დიპლომი, არ ჩემი ეროვნება. მე ვთქვი, რომ ცოდნა არის მთავარი. Სტუდენტ შეუძლია მთელი დღე იმუშაოს სახელოსნოში, გვიან ღამე თუ შაბათ კვირას. Მე სტუდენტებს ვიყვან ასისტენტებად დიდ პროექტებზე. ახლა მქონდა დიდი პროექტი დაისი ოპერაში, ჩემი სამი სტუდენტი მუშაობდა. Ძალიან დიდი გამოცდილება მიიღეს და პროფესიონალურადაც და ბევრი ხალხი გაიცნეს. ახლა დიდი გაოფერა გვაქვს წინანდალში და იქაც აი ჩემი ორნიაქარიან, ჩემი სტუდენტები მუშაობენ ამაზე. Და საზოგადოდაც ესე ვაკეთებდი საუკეთესო სტუდენტები, აი ყავდა პროექტებზე ხან საფრანგეთში, სხვა ქვეყანაში. იმიტომ რომ ერთია ეს თეორიული ცოდნა და მეორე არის პრაქტიკული გამოცდილება. მაგრამ მე ვთქვი, რომ შრომა უნდა იყოს მთავარი წერტილი განათლებაში, იმიტომ რომ თავიდან ახალგაზრდა შეიძლება თავის პოტენციალი არც იცის, შეიძლება მაშინ ძალიან დიდი რაღაც დევს. Და ეს არის ჩვენი ამოცანა, რომ ეს აღმოვაჩინოთ და განვითაროთ. Ამ სიმკაცრეზე და თან სიკეთეზე გოგი მესხიშვილი სტუდენტებიც ლაპარაკობენ. დაახლოებით 6 საათზე სადღაც ვრჩებოდით ხოლმე უკვე პროცესს და ამის შემდეგ უკვე სურვილისამებრ ვის რამდენი ხანი შეეძლო გაჩერება, იმდენი ხანი ვიყავით და ძირითადად ისე მივეჩვიეთ აქაურობას და ისე გაგვიჭდა ყოველდღიურობაში რა, როგორც საკუთარი სახლი ისე იყო და აი ხანდახან მეტროს დაკეტვამდე ან რაღაც ეგეთი ალბათ ბოლომდე რჩებოდით ხოლმე და ძალიან ვერთობოდით და ძალიან ბევრ ახალ მასალას ვეცნობოდით. Თუ მესმოდა რომ ბატონი გოგი ჩამოვიდა საქართველოში, გახსნა სკოლა,
Da, nu e vicio de bătăni gogișe să fie, dar zan mindo dară, mesau la mastan, da, simt la gitra, te arm când ai medire, mohto, te zan nervul obde, martla im drepsi, roca, ca sa obreveze mu vedi, mere roca, da, le ba moc țar, moic o neba, moic o neba, zatvar tuara, romi și studenti ca vrte, a se vom tucat, mă gled, zan se, ca nu-i ți te am apareciu nervul obde, da. Da, mire, asta mi-a trezit, apanili, verde, nu am bedniere, vigavi. Gogiari, adame, nu mi-a trezit, au istor, nu-s bolum de elopers, giziarepsta, elopersi, obaracici, rasat picrops, tu nacieni proiecte, ca te poți da gehmareba. Rad să mi-i vrei să-ți dai totele, dar am gogi să helas, nu-și ce am bare bine, u covicio dis ambebiro, disciplina e maximaluri. Da, zădui avem misiunea de către agența de picada medorăci când te va câteva de bolom de copil avem scolași, da, am desepsis de către amigo algo. Trei săhal caz de viarizalia nicieri pebri, magram să am tocarut gardle bis sistemă zalia tsuti. Meșe sau le libac sua sua cuagde bis gardle bis sistemă, bide vicerubele sistemă, bohte ba America spadra. Ei, ce cu varas? Magram ai am trebuit să găluv aici la școală, box. Ertel ar da interesat, ar să facă doar academia, arts, gardle biserică ministru, rasua sauli, rogurua sauli, ratua sauli, ratua ce mi-a studiat biserică, arbate bule, biori sau zgarit sau vite, haz biori apirep, asculă se nep saulu pentru așteptări. Acas pătară va copși, ora ce să mă aroși, dar spre ziua mea va copși, spre că rom cheda vreo sau câte sute de studenți au văzut lipsă de caiaperi, dar am tăuit numai la sastele, dar Gogi Alexi Meschișuș, guliț Lebarom, scola Sakartvelos, სხვადასხვა კუთხიდან ჩამოსული სტუდენტების მიღება არ შეუძლია. Მე პროვინციიდან ვერ ვიღებ ხალხს, იმიტომ რომ დღეს განსაკუთრებით სწავლა უფასო არა, ბინა, გზა, ყველაფერი არის უნიჭერესი ხალხი რეგიონებში. Თავისი დაარსებული სკოლისთვის საუკეთესო მენტორები მოიკრიბა, ამბობს რომ მასწავლებელს უდიდესი მნიშვნელობა აქვს. Ვერც უცხოელ მენტორებს იწვევს, თუმცა ძალიან ფართო კავშირები აქვს. Vreți să mă studiez bascoli, să șezați blubebi. Fantastic, pedagogii mi-au plăcut, șuhai, Sergo Kobulate, Zurari, Jaradze, Ucea Parize, Cornelse, Arciul, Ebrehoh. Persa scris pedagogii schimbau, Grigol Beschi. Echaroichit, hei, studenți, arici, pedagogii, Svinka sau Lisabas, Arvici, Ratu, Arici, Vitor, Ardati, Sisa, Memkli. Roșaris, colegori, upașis că plouă, dar am zis, vigătăm un tăgăs pasuri. Mă am crezut am pesimistul atunci, să cartul să mă văd să îmi gândesc vis cotrit. Scolis, colegi curs dăm tăurebuli de săcme bulia. Colegi mușaops, radganișe să te acasă ulien, vițro parglips deba. Trei zogi tiați mușaops, zogi kinoși, zogi ignis ilustrațiaze. Tăvar tădna, tăvda deba da, gemovneba. Gemovnebis problema ta anti dia centen. Praghis quadrienele Veneții bienele sunt oldeba, a camarjuba țandidiți armateba. Ce n-am zis, teliți ai lui Mușavet, teli ideea e cu amisit, ce am văzut ali potro, princip și sila maze da helo neba. Ovatu si marjueb să umzeta, zala doba zeta dictatura. Ce n-a vrut conta erticuti ce vă ce, roasam hedrocuti, rusuli, triat anglis. Comelții cu aia se gândesc la gebuli, roațali, irtiu, așitka, dar e chiar sirce și te bodeez, am trăit contact, ai spera de zapebi, robeți tușuri zapebi, așevi zine tușe de da ce am oacte zapebi. Da, colovel, orice șertfă, te bodeez, tito, tis ma urebli sinași, da, întreba. Da, e cu ceartul lui, da, și el tot cu tebzeci domă, da, ai cărti mic idee, ciohi. Și el lot tahueva zapis. Deci, ara marto, mahurebliș chartuluba. Mereu e trebuie de saidan hart, vin hart, rasniș nau se, se scute bi saidan ari, zapirari, cu e canarogorie. Deci, e interactivul proiecti. Talian carga te ușa, uite, orice șerțe, tito cu tir, crebota, sureba, tahueva, da, polos,
შეიქრა ცეცი რო ესეთი ლამაზი ის გამოვიდა რა ქვია. Შეხოული ფერად ფერადი რაღაცა ზოგი რამოდენიმეჯერ მოდიოდა და ჯდებოდნენ და აკეთებდნენ უკვე აღარ თხოვდნენ. Ერთად იმუშავეს პროექტის კონცეფციაზეც. გამოფენისთვის საინფორმაციო ფურცლებად ქცეული ეს სათქმელი ასე იწყებოდა. Როდესაც მსოფლიო ომის წინაშე დგას, მხატვრების იდეები მისი არაღად იქცევა. Საერთაშორისო პლატფორმაზე, რომელიც ათასობით ადამიანთან არის გაზიარებული, ნამუშევრები განსაკუთრებულ ძალას იძენს. Იარაღის ყუთებისა და ძაფების უნიკალური ინსტალაცია ურთიერთქმედებს აუდიტორიასთან, ყოველდღიურად ცვლის ფორმას, მასშტაბს და კონტექსტს მათი შეხებითა და კომუნიკაციით. Და შემდეგ კი იყო საუბარი კავშირზე საომარ ყუთებსა და ურბილეს თუ უთფილეს ძაფებს შორის, საუბარი კავშირებზე და გზებზე, წარსულთან და მომავალთან. Კოსმოსთან და უძველეს არქეტიპებთან. Ბოლოს კი ასე მთავრდებოდა ამ უცნაური ამბის წარდგენა. Ასე რომ შეეხეთ ძაფს, ის ავლენს რაღაც არამატერიალურს, უხილავ კავშირებს დროსთან, ჩვენს მოგონებებთან, შიშებთან, ოცნებებთან, ამბებთან, ემოციებთან, იმედებთან და ხელნაკეთი ინსტალაციის ხმა პოლიფონიას გავს, რომელიც აერთიანებს მუსიკალური კომპოზიციების ხმებს და რეალობას. Და ხალხიც მოდიოდა და ეხებოდა და შეიგრძნობდა რაღაცას, რისი კავშირიც ვერასოდეს წარმოედგინა. Თან იმედი, თან უარყოფა. Და მერე ასეთი რამ მოხდა. And the award goes to Georgia. Რო გითხრათ, გამარჯვებას ველოდებოდით? Არ ველოდებოდი, იმიტომ რომ მეორედ გამარჯვება ეხა. თავიდანვე მიხვდი, რომ ეს ჩვენი ინსტალაცია მუშაობდა და მუშაობდა ზუსტად ისე, როგორი მოთხოვნაც ჰქონდათ მათ. Და ხალხის ჩართულობა იყო ისეთი აქტიური, რომ სიმართლე გითხრათ, არც ერთი წამი არ მეგონა, სულ მეგონა, რომ ჩვენ რაღაც უნდა ისეთი გაგვეკეთებინა, რომ მოგვეზიდა ხალხი თუ რაღაცა და აღმოჩნდა ისე, რომ ეს დამთვალიერებელი თვითონ მოდიოდა და გვეხვეწებოდა, რომ გთხოვთ, მეც დავჭდები თუ შეიძლება, რომ თქვენთან ერთად მეც გავაკეთო და მივხვდი, რომ ეს პროცესი მათთვისაც ძალიან სასიამოვნო იყო. Გავიგე, რომ მიღება ქონდა გამოცხადებული გოგის და ამიტომ შემოვიტანე საბუთები. Გასაუბრება საკმაოდ რთული პროცესი იყო, იმიტომ რომ გააგზავნეთ პორტფოლიოს, საცითაოდ განიხილეს ყველა ჩვენი ნამუშევარი და მე რეკვე გასაუბრების შემდეგ დავალება მოგვეცა და ამ დავალების მიხედვით მოკლედ საბოლოო ჯამში დავრჩით 8 ადამიანი, რომლებითაც შეიკრა ეს ჯგუფი. პრაღის კვადრიენალე მნიშვნელოვანი გამოცდილებაა ჩვენთვის, მნიშვნელოვანი იყო სცენოგრაფი და ინტერესებულ უცხო ადამიანებთან კომუნიკაცია, ჩვენი ნამუშევრის იდეით ბევრი ადამიანი დაინტერესდა, ბევრმა მათგანმა თავიდან აღმოაჩინა საქართველო და ჩვენი ქვეყნის კულტურის უკვე გაცნობა მოინდომა. Პრაღის კვადრიენალე სცენოგრაფიის, სცენის დიზაინის, პერფორმანსისა და თეატრალური არქიტექტურის საერთაშორისო ფესტივალი, რომელიც 1967 წლიდან ყოველ 4 წელიწადში ერთხელ იმართება, რუსთაველის ეროვნულ თეატრთან არსებული გოგი ალექსი მესხიშვილის თანამედროვე დიზაინის სკოლა წინაჯერზეც მოიგო. ეს იყო გაკეთებული აფხაზეთის დევნილეზე. მე ბევრი სტუდენტი ყავდა, რომლებიც აფხაზეთიდან დევნილი ოჯახებიდან იყვნენ. Და როცა ფიქროვით რა გავაკეთოთ, გავაკეთე ეგეთი მედია პროექტი, მედია. ხო და იყო ესეთი დანა, გადავიღეთ უამრავი ტოლვილის სურათები, ჰქონდა ვიდეო ეკრანი, სადაცაა აჩვენებდნენ აფხაზეთი რა მდგომარეობაში დღეს, ასე შემდეგ. Იყო სკამი და ნებისმიერ გა, ეს ინტერაქტიული იყო, როგორც ეს მსმენელს იქ ძალიან ბევრი ხალხი დადის ამ გამოფენებზე. Ну თავაზობდით, რომ მედეა რაღაც ნატვეთი წაიკითხეთ და ეს ნაწყვეტს კითხულობდნენ. ზოგი იყო ბერძენი, ზოგი ამერიკელი, ინგლისელი, სამხრეთ ამერიკელი, რა ვიცი, ჩინელი და ამ შემდეგ. და იქაც იყო ის მომენტი, რომ ხალხს აინტერესებდა, აი რა ხდება აფხაზეთი, არ იციან ხო მსოფლიოში, საიდან ის ჩვენ გონია რომ ვიცით. რა არის აფხაზეთი, რა პრობლემაა და უყვებოდით ამას და ერთი ამბავს, ყავდა ერთი სტუდენტი ძალიან კაი, რომელიც აი ფიქრობდა რა გავაკეთო, ინსტალაციებს ვაკეთებ ჩვენ როგორც დავალებას. Და რა გავაკეთო, მე ვთქვი, რამე მომიყევი შენი ოჯახის ამბიდან. ალბათ ბებია ჩემი რო წამოვიდა, ერთ ჩემოდანი წამოიღეო, თქვა რომ გავხსნე, როცა დავბრუნდებიო და არ გავხსნე, ისე გარდაიცვალა. აბა და რაღაც საოცარი საინტერესო ინსტალაცია გააკეთა, მოძებნა ოპერატორი, ვიდეო გადაიღო, ყველაფერი ეს ჩემოდანი და ძალიან უბრალო ადამიანის ცხოვრების იმაზე იყო ძალიან გულშემაწუხებელი.
ეს რა გამახსენა ახლა ჩემთან უკრაინელები ცხოვრობდნენ რეჟისორი ქმართან ერთად ახლა უკვე წასულია და მუშაობს თელ სოფლიოში და ცნობილი მოსკოვიდან პოლიცია დაადგა და წავოვით და ემა მომიყვა რომ დედამისი 80 წლის კი ცხოვრობს და შეიძლება რომ წაეყვანა და არა მე სადაც დავიბადე იქ უნდა გარდავიცვალო აი ეს თვისებები ახასიათებს იმ ერსას და ჩვენ ერსას აი ქალის იმაზე რო გიყვებით არ გავხსნიო სანამ უკან არ დაუბრუნდებიო. დაამთავრეს სკოლა და უნდა წავიდნენ თავიანთ გზებზე. ამ სახელოსნოში ახალი თაობა მოვა, მაგრამ ესენი ყოველთვის დარჩებიან გოგი მესხიშვილის დიზაინის სკოლის შეგირდებათ. გოგი მესხიშვილის მოწაფეებად.